სამეგრელოზე ხობის საერთაშორისო მუსიკალურ ფესტივალს უმასპინძლებს 19 და 20 სექტემბერს ხობის მეოთხე ფესტივალი ძუკულოლუას სახელობის ქართული სახალხური სიმღერის მუზეუმში გაიხსნება. ღონიძიების ფარგლებში ფოლკლორული ანსამბლების კონცერტები და ალექსანდრე ბასილაიას შემოქმედებით საღამო გაიმართება. ფესტივალის ფარგლებში გასულ წლებში გამოცემულ უნიკალურ მონოგრაფებსა და კომპაქტ დისკებს რამდენიმე ახალი შეემატება. ღონიძიება კულტურის სამინისტროს საქველმოქმედო ფონდ ხობისა და ქართული სიმღერის საერთაშორისო ცენტრის ერთობლივი ინიციატივით ხორციელდება. ჩვენი ფესტივალის ძირითადი მიზანი არის ქართული ხალხური სიმღერის პოპულარიზაცია და პროპაგანდა. სწორედ ამიტომ ეს ფესტივალი შემოიფარგლება არა მხოლოდ საკონცერტო პროგრამებით და სხვადასხვა გასართობი ღონისძიებებით, არამედ შეიქმნა ამ წლების მანძილზე უამრავი გამოცემები. პირველ დღეს იქნება ფოლკლორული ანსამბლები საქართველოდან, ასევე საზღვარგარეთკენ ჩამოდიან. მეორე დღეს იქნება კუთხუს ბასილეას ბენეფისი. სხვადასხვა ესტრადის მომღერლები შეასრულებენ მის სიმღერებს.